ოჩახჩხეიძე, ძალიან კარგია. 10-ია. მადლობთ მას. არის მას. აბა შენიც. ნახავთ. კარგი ბიჭია, ძალიან. შემდეგი. მოდი, ხაკაძე, მოდი. შესაძლოა. მოდი. აბა, აიღე ბილეთი. ორგანული ქიმია. ძალიან კარგი, დავიწყეთ. 1828 წელს გერმანელმა მეცნიერმა ვოლერმა ამონიუმის ციანიდიდან მიიღო ორგანული ნაერთი შარდოვანი. დიახ, შარდოვანი. შარდოვანი კი არა, შარდოვანი. მე უნდა მიქარნა, ხო? არაფერი არ იცის. წადი ახლა ორიანი. მას გეხოთები ხაბილეთს ავიღებ. კარგი, აიღე. თუ მაინც და მაინც აი ის შეკვდა, რაც არ იცოდი, არ არის პრობლემა. აიღე. მეთანის მოლეკულის აღნაგობა. გისმენ. მეთანის მოლეკულის აღნაგობა შეიძლება იყოს. ბიჭო, რა მეთანის მოლეკულის აღნაგობა შეიძლება იყოს? ეხლა არ გამარჯიშო. შენ სიცხე ხომ არ გაქვს? არაფერი არ იცი, ახლა წადი ახლა კიდე ჩქარა. მას დავიდამენებე. მას გეხოთები მას სახში აღარ შემეშვებენ. წადე კიდევ ერთხელ გაძლევ შანს. ჩაატარეთ ქიმიური ცდა. ბიჭო, რაც და უნდა ჩაატარო შენ? კიდევ არ გაგიმართლა, ხო? მას ჩავატარეთ მას. რა ჩაატარო შენ? ჩავატარეთ მას. ჩაატარება მიდი. ნახოთ რა სიზა, ნახოთ. ბატონებო და ბატონებო. ჩვენ დღეს შევიკრიბეთ იმისათვის, რომ მთელ სოფლიოს გავაგებინოთ თუ რა სენსაცია მოხდა ჩვენს საჯარო სკოლაში. ჩვენი სკოლის მე-7 B კლასის მოსწავლემ ვახობ ხაკაძემ ქიმიური ცდის ჩატარების დროს შექმნა ახალი ატომური შენაერთი. ანუ ატომური ბომბი. დიახ. ამ წარმატებისათვის საქართველოს განათლების სამინისტრო და მსოფლიოს ატომური ასოციაცია ვახობ ხაკაძეს და მის ამღზრდელ პედაგოგს ქალბატონ ნაირა დევდარიანს აჯილდოებს ოქროს მედლებით და დიპლომებით. მეგობრებო,
ერთ-ერთი შემოვიდა წინ მოვწვი ადამიანი. დაუჩერე. მიშველი გეხვეწები და ვიკარგეო. და ვაჯინი მანქანაში ერთ ადგილზე მივიყვანე, არა აქ არ ვცხოვრობ. მერე მეორე ადგილზე წამიყვანა, არც ეს არის ჩემი სახლია. მერე შემეხვეწა სირენა ჩართეო, შემეცოდა და ჩაუვრთე. მერე რაციაში დამალაპარაკეო და დავალაპარაკე. მერე კომპიუტერში მათამაში თამაშებიო. მათამაში. რა უნდა? ელი ქალაქი შევამაგარა, როგორც იქნებ მიაგნო თავის სახლს. გამოვიდა მერე მამამისი და როდეინახა თავისი შვილი პატრულა მოიყვანა სახლში. მოვიდა ჩემთან და სულ ბოდიშები მიხადა. მაპატიეთ, ბოდიში გიხდითო? მე ვუთხარი რას ამ ბატონო ეს არის ჩემი მოვალეობა. და რა მითხრა იცი? რა გიქ? ეს ჩემი შვილი. მას ყოველდღე პატრულის მანქანით დაატყუეს პატრულის თანამშრომლებს და ვიკარგეო. ასეთი რამ გონია ჩემი ზმნა. ერთი მე შემხედრო და შენ ამას გუშინ პატრულის მანქანით შეერდო დღეს სახანძროთი დადის ხვალე პილოტს გადმოაგდეს თვითმფრინავიდან და იფრენს მოდი ბებო საჭმელი ჭამოძებო მოდი აბა მოდი კარ აბა ბებო მოდი ახლა ვჭამოთ და დიდი გოგო გაიზრდები მოდი ბებო სიცოცხლე კაი გეხვეწები რა ბებო რა თუ გინდა რომ პიურე შევჭამო შენი ბეჭედი მათხოვე და შევჭამ და აბა გამიღე ახლა პირი? აი ეს გინოცვალე ბებო, ჩემი ლამაზი გოგო. რა გინდა? ბები, რა? თუ გინდა რომ კიდე შევჭამო პიურე, შენი საათი მათხოვე და შევჭამ. ამით. მოგწონს? ეხლა გამიღე პირი. მოდი? აი ეს. ჩემი სიცოცხლე. სად მიდი? სად არის შენი დანარჩენი სამგაულები? სად არის და წეღან შენ და საჭმელი ვაჭამე. ალო, დათოში ხარ? ხო, რაული მეც კარგად. თავს რატო არ იყავი სკოლაში? სიცხე ქონდა. ხო, რა მეტად დღეს მეც არ წავსულიყავი სკოლაში. რატო? რატო და ესე ჩვენი ჯგუფის ფანჯარა ჩავამტვი? გურაი მასწავლებელს ყელი შეამოვასხა, მე ადრინდელ გამიტეხო რაღაცაო. დღეს ჩემთან მოდის სახლში. მამაშენს უნდა მოუღო ყველაფერი. დღეს გონი მამაშენს ვერ გადაურჩევი. ვაი, სადის ხმა მგონი გურაი მასწავლებელი მოვიდა, მე გადმოგირეკავ. ორჯანით მას. საღამომშვიდობისა, ლუკა. საღამომშვიდობისა. მამა შენი სახლშია? ამ წელს არა, მაგრამ მალე მოვა, მოვძახის. ესე იგი სახლში მარტო ხარ, ხო? და ჯერ არაფერი არ დაგიმტვრევია. თუ მარტო სკოლის ნივთებზე ხარ. აგრესიული. დავდუნდით. იო, მადლობა. ო? ჭადრაგი? სახლში ჭადრაგს ვინ თამაშობს? თუ თამაშობ მას. შენ თამაშობ ჭადრაგს? არ ვჯერა.
დიახ, მას მე ვთამაშობ თან ძალიან კარგად. გინდათ ვითამაშოთ? ოღონდ მე მარტო ნიზლეოზე ვთამაშობ. ეს სერიოზული განაცხადია. ვითამაშოთ? ვითამაშოთ. რაზე ვითამაშოთ, ლუკა? რაზე და მატიმას ზავი. გამარჯობათ. გამარჯობა. გაიცანი ეს გურამი მასწავლებელია. სასიამოვნოა ბატონო გურამ, სასიამოვნოა. მოიცა ახლა. არ მითხრათ რომ სკოლაში რაღაცა დააშავდო? დაწნარდით. ალბათ თქვენ კარგად გახსოვთ, თქვენი შვილი კარგი ყოფაქცევით ვერ გამოირჩეოდა სკოლაში. მაგრამ მე დღეს ამის სათქმელად თქვენთან არ მოსულა. ეს ის ლუკა აღარ არის. რას ლაპარაკობთ? თქვენს წინაშე დგას ჭეშმარიტად არ ზრდილი ადამიანი, რომელიც სწავლაშიც კი გამოირჩევა თავის თანატოლებში. ვაიმე. გიხაროდეთ ჩემო ბატონო, რომ ასეთი აზრდილი და კარგი ვაჟკაცი გყავთ. ღმერთო ჩემო, რა ბედი? ეს ახლა ამაზე მელაპარაკებით ყველაფერს? დიახ, ვაიმე. ეს შენ ახარ შვილო? ჰე მამა, მიდი ახლა მაცივარში, კაი ცივიღვინოვანი გამოიტანე. არა, რას ლაპარაკობ, ბეჭქარება, გენაცვალე რა. ბატონო გურამ, კაი ახლა თითო ჭიქა, კაი ახლა. აუცილებლად უნდა წავიდე, ჩემს ერთ მოსწავლესთან მივდივარ. დღეს ჯგუფში ფანჯარა ჩატეხა და მამამის უნდა უთხრა. რა თაობა მოდის ბატონო გურამ, რა თაობა? აბა. კარგად წამდებოდეთ. კარგად წამდებოდეთ, კარგად, დიდი მადლობა. მე გავაცილე. გააცილე მამა, გააცილე. აბა კარგად ლუკა. ხვალ სკოლაში გელოდები. ნახვამის მასწავლებელი გუჩაბარებული. ახ, რუხაძე. ვითომ ამაში მოვაწონი? ნახოთ. This
გამარჯობა ნინი. ძალიან ბევრი ვირბინე, იმიტომ რომ შენთან შეხვედრა მეჩქარებოდა. მეჩქარებოდა, რადგან მინდოდა მეთქვა ის, რაც ვერასდროს ვერ გითხარ. ყოველთვის რაღაც მიში გახელს. 2 წელი არა ჩვენ ერთ ჯგუფში ვსწავლობთ. ყოველ დღეს გათემა მიხარია შაბათ-კვირის გარდა. იმიტომ რომ სკოლაში მოვალ და შენ სისფერ თვალებს დავნახავ. შენს მაყვალი ჩავთმევს. მოწიწებით მოგესალმებ. შენ კი გამიღიმებდა თეთრ ბროლის წყლებს გამოაჩენ. უკვე მეტის მოთმენა აღარ შეიძლება და მე გადავწყვიტე რომ დღეს ამ ბაღში ითხოვნა შენ